აი, და რა თქმა უნდა მაკდონალდსში. აი მე რა ფსიტი სუნია. ვითრის აღება მინდა და გოგო მოახიე. ნიკა შეკვეთა გაქრა და მერე ისევ მოიტანეს. მე რატო შემომხედა იმ ქალმა ისე ძალიან გამოვშტერდი. მდრივა შეიკერე? მაკფლარი ავიღე ბაჩის არომატით, ანუ იტალიური შოკოლადია. როგორც ჩინური ნამცხვარი რო გატეხავ და შიგნით წარწერა, ეგეთი. ცუდ სუნს არ ველოდი იქ სადაც სეფორა და დუგლასი არის. მხილიანი შოკოლადის გემო აქვს. ჭამის კადრები ვერ გადავიღე, რადგან ყოველთვის ხვეწდა მიწევს, რომ ვიღაცამ გადამიღოს. რა დანგრეული Starbucks-ია. შარდენზე მოვედით, ოღონდ დიდი რო იყოს. მაგრამ ლამაზი შენობები აქვთ. მართლა შარდენია წერია. ძალიან ბევრი ეკლესია აქვთ ჩვენსავით. ლამაზი შენობაა ძალიან. შენობას ანგრევენ, წყალს ასხამს აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა, იმიტომ რომ ზემოდან წყალს ასხავენ. ჩვენგან განსხვავებით, სადაც ეს რაღაც ჰაერი იფრქვევა აბსოლუტურად ყველგან. წყალს ასხამს, რომ მტვერი არ გაიფანტოს. ნაყინები. მგონია რომ ყველაფერი ბინძურია, საჭმელიც მათ შორის. აღარ ვიცი, კამერით გადავიღო თუ ტელეფონით თუ რითი გადავიღო. ოპა! კიდევ ერთი ლამაზი შენობა. იმედია ესეც ბანკი არ არის. ამ ჰილტონში ფასები რომ ვნახე, ერთი ღამე ღირდა 1200 ევრო, ანუ კი, აი ამაში. აუ, ეს ჰილტონია. მგონია რომ მოსკოვში დავდივარ. კარგი შენობის გვერდზე საშინელი შენობაა. მერე ისევ კარგი შენობა, მერე საშინელი შენობა. ვიღხარ, რომელიც არის ცოცხალი. მე მგონი ძინავს. დებელია. ვაიმე დაიძინა ისი. შუა ქუჩაში ეძინა. ლაქნას, მაგრამ ცოდვაა რა მე არ გადაუაროს. აი იქითაც ლამაზი შენობაა. ავადმყოფური ხალხი და ჩაცმულობას კიდე არ აუშვებს. სახეზე ისეთები არიან, რომ გეგონება რაღაც ჭირთ. აქეთ დაიხვეწა უფრო გარემო და მე მგონი აქაურ ვაკეში ვართ. არავინ არ მოდის. Hello. არ ესმის. და ფეშენ ფრუტი. კი. ჩვენი არავის არ ესმის. აუ ძალიან ცხელა. ლამაზად კი გამოიყურება. ვაუ. არაფრის გემო არ აქვს. მართლა არაფრის გემო არ აქვს. შედიდებულ მიზნზე. საშინელება. 10-დან რამდენი? ნული. ვერ ვიტან, როცა რაღაცის გადაგდება მიწევს. ჯერ ერთ ხო ფულს ვიხდი მაგაში და მეორე ერთი რა ცუდია რომ პროდუქტს აგდებ. რა უბედურებაა. კიდევ ერთი ლამაზი შენობა და აი ესეც. ახლა ვახტანგ გორგასალი აქ აწყობთ. რას უწერ? ყურს და თვითონ შენობაც არის ულამაზესი. ამ ქუჩაზე ისეთი კარგი სუნები ტრიალებს, ახალი მუხრუკული პიცის სუნები, ადეკვატური ქუჩა, ხალხიც. ვაუ, ლამაზესი ფერი. ძალიან ლამაზი არის. გეგონება მუზეუმია და უნდა დაათვალიერო ნამცხურები. ეს ადგილი მომეწონა. მეც ძალიან. აქედან შეგიძლია გამოიღო და კამერა. ვა, რა მაგარია. მაგრამ ერთადერთი რაც არ მომეწონა არის ის, რომ ძალიან ჩვეულებრივი მენიუ აქვთ. ლატე, კაპუჩინო უფრო განსხვავებულს ველოდებოდი. ძალიან ესთეტიკური გარემოა. ჩიზქეიქების ხუთი ვარიაცია ავიღეთ. ეს არის უბრალოდ მეორდება.